გამარჯობა, დღეს ექიმის ქრონიკების სტუმარია ლევან ქარაზანაშვილი, კარდიოქირურგი. ბატონ ლევან, მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ გულსისძარღვთა დაავადებების შესახებ. რა ტენდენციებია ბოლო პერიოდში საქართველოში და მთელ მსოფლიოში ამ დაავადებების კუთხით და რა ფაქტორები, რა მიზეზებია გამოწვევი ამ დაავადებების? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებლებს. საქართველოში და მთელ მსოფლიოში ზოგადად გულსისძარღვთა დაავადებები ერთ-ერთი წამყვანი პათოლოგია არის. და ითვლება, რომ გულსისძარღვთა დაავადებების სიკვდილიანობა, გამოწვეული სიკვდილიანობა თითქმის 40%-ს აღწევს ზოგადად მთელს დაავადებების სისტემაში. ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ ამ დაავადებაზე, რა თქმა უნდა, ბევრი ვისაუბროთ და ის ფაქტორების გამოვყოთ, რაც ხელს უწყობს ამ დაავადების განვითარებას, რომ მოახდინოთ პრევენცია. ორი სიტყვით რომ ვთქვათ, ყველამ კარგად ვიცით, რომ გვინდა ჯანსაღი ცხოვრების წესი, კვებითი რაციონი, რომელსაც ძალიან ხშირად ვარღვევთ ხოლმე, ჭარბი ალკოჰოლის მოხმარება. ეს არის ბოლო პერიოდში ძალიან გავრცელდა, იმიტომ რომ საზოგადოება უფრო კარგად ცხოვრობს, ნაკლებად მოძრაობს და მეტი ტკბილეული, მეტი ცომეული და უძრავი ცხოვრების წესი, მანქანით გადავადგილდებით ყველანი და შესაბამისად ეს ყველაფერი იწვევს აი მეტაბოლურ აშლილობას, რომელიც ჩვენს გულსისძარღვთა სისტემას ძალიან აზიანებს. აქვს თუ არა ამ დაავადებებს გენეტიკური წინასწარი განწყობა და თუ ასეთი ფიქსირდება, ხომ არ არის რამე გენეტიკური კვლევები, რაც შეიძლება ადამიანმა ჩაიტაროს წინასწარ? ზოგადად გენეტიკური ფაქტორი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიექციონ ადამიანებმა, თუ მათ წინაპრებში, ანუ მშობლები, ძმა და იყო დაავადებული, თქვათ, გულსისძარღვთა დაავადებით, ან რაიმე პროცედურა ჩაიტარა, შეიძლება შუნტირების ოპერაციაც კი გადატანილი აქვს ხოლმე და არ აქცევა ყურადღებას. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ 40 წლიდან უკვე იწყება ის ცვლილებები, რომელმაც შეიძლება ათეროსკლეროზული დაავადებების შედეგად გამოიწვიოს გულსისძარღვთა დაავადებები და აქედან გამომდინარე, თქვათ, ინფარქტი, რომელიც ბევრს გვსმენია და ძალიან გახშირებული არის. და შემდგომ ვიცით რა მოყვება ამ დაავადებას და როგორ შეიძლება გამოიწვიოს, ესე ვთქვათ, ძალიან ცუდი პროცესები. აქვს თუ არა გულსისძარღვთა დაავადებებს კავშირი სქესთან და როგორ გამოვლინდება ეს? კი, ზოგადად მამაკაცებში უფრო ხშირად გამოვლინდება, ხოლო ქალბატონებში მისი გამოვლინება უკვე უთანამდება თითქმის მამაკაცებში, ესე ვთქვათ, გულსისძარღვთა დაავადებების რაოდენობას მენოპაუზის შემდგომ პერიოდში, რადგანაც აი იმ პერიოდში იწყება უკვე ქალბატონებში უფრო ათეროსკლეროზული დაავადებები. ინადა ჩვენ საუბრობთ პროფილაქტიკურ გამოკვლევებზე, ასაკობრივად, მამაკაცებში 40 წლიდან, ქალებში მენოპაუზი და რომელი პროფილაქტიკური გამოკვლევები უნდა ჩაიტაროს ადამიანმა იმისთვის, რომ ადრეულ ეტაპზე გამოვლინდეს გულსისძარღვთა დაავადებები. ზოგადად ლაბორატორიული კვლევები ძალიან მნიშვნელოვანი არის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში აუცილებელია, რომ პაციენტმა მიმართოს ექიმს. რომ ანამნეზის აკრეფვით ძალიან ხშირად შეიძლება, რომ ეჭვი მივიტანოთ სხვადასხვა დაავადებებს და განსაკუთრებით გულსისძარღვთა დაავადებებს. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ აი თქვა ყველა კარგად ვიცით ლიპიდური სპექტრი, ძალიან ხშირად აკეთებენ ხოლმე, თუ არის მომატებული ქოლესტერინი, ადამიანებმა ძალიან ხშირად ვიცით ხოლმე, რომ აი ქოლესტერინი უნდა გავიკონტროლოთ, ეს მნიშვნელოვანია. იქ არის სხვადასხვა ფაქტორები, შედედების უნარიერობა, რომ უნდა განისაზღვროს, ასევე დიაბეტის არსებობა. ხშირად ჩვენ არ ვიცით, რომ გვაქვს დიაბეტი და განვაგრძობთ ჩვენს ცხოვრების რიცხვს ჩვეულებრივად და არ მივდივართ ექიმთან და ეს ძალიან სავალალო შედეგამდე მიიყვანს ადამიანს, ამიტომ აუცილებელია პრევენციისთვის ლაბორატორიული კვლევები, ექიმთან მისვლა პირველ რიგში. შემდეგ ლაბორატორიული კვლევები, აქ გამოყოფთ კიდევ რა შეიძლება თქვა ჩვენი მიმართულებით, როდესაც კარდიოლოგი ურჩევს ადამიანს, რომ გაიკეთოს გულის ეხოსკოპია, ელექტროკარდიოგრამა, დატვირთვის ტესტი, შეიძლება შორს წასულ შემთხვევაში კორონაროგრაფიაც კი საჭირო იყოს და მკურნალობის სხვა მეთოდებიც. და ბოლოს რა რეკომენდაციას მისცემთ ჩვენ მაყურებელს პრევენციული ღონისძიებებთან დაკავშირებით იმისთვის, რომ ავირიდოთ თავიდან გულსისძარღვთა დაავადებები? ძალიან კარგი კითხვა, მადლობა. ვიტყოდი ეს რამეს, რომ აუცილებელია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ექიმთან ვიზიტი დავგეგმოთ, კარდიოლოგთან და ჩავიტაროთ ბანალური კვლევები, რაც აღნიშნეთ წევან.
და შევცვალოთ ჩვენი ცხოვრების წესი. ძალიან ხშირად ვერ ვახერხებთ, თითქოს არ გვაქვს დრო იმისთვის, რომ თუნდაც 9 საათი დაუთმოთ იმას, რომ სწრაფი ნაბიჯით ვიაროთ, თქვათ, მოვიწყოთ, თქვათ, ისეთი შაბათი ან კვირა, რომ გავიდეთ ბუნებაში და თქვათ, ეს სტრესული გარემო, რასაც ქალაქი გვაძლევს და ცხოვრების წესი და რითმი, თქვათ, განვიტვირთოთ და თქვათ, მიცეთ ჩვენ თავისუფლება, რომ კვირაში ერთხელ ჩვენს ახლო ადამიანებთან ერთად სტრესი მოვიხსნათ ბუნების წიაღში და შესაბამისად დავარეგულიროთ ჩვენი კვება. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უმეტესობა ადამიანებს ჩემთან მოდის, ძირითადად ცუდად იკვებება. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა ბატონ ლევან სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო ლევან ქარაზანიშვილი. დამატებითი კითხვებისთვის მოგწერეთ კომენტარებში.